მინდა გიჩვენოთ პატარა, ლამაზი ქალაქი, თავისი ხმაურიანი ქუჩებითა და მხიარული მედუქნეებით. ეს ქალაქი 900 ფით მდებარეობს. მართალია, ახლა ღამეა და ძნელია ნახოთ ყოველივე, მაგრამ არა უშავს. აი, ფანრიანთებს ყველა ფანარს და თქვენ დაინახავთ. ოდიში, არაფერის ჩანს. რასიზა მიძულებული ვარ ეს ამბავი დილით განვაგრძო. აი ახლა კი შემიძლია გიჩვენოთ ჩვენი ქალაქი. სანამ ქალაქს გიჩვენებდეთ, მინდა გითხრათ, რომ ამ ქალაქის მახლობლად, აი ამ გამოქვაბულში ცხოვრობს ბომბორა. იგი ობოლია. მშობლები ადრე გარდაეცვალა და ამიტომაც მის აღზრდაზე არავის უზრუნვია. კედელზე ამოკვეთილი ნახატები მე მგონი მისი წინაპრებია. ბომბორა, ასე როგორ შეიძლება? თუმცა რა გვეთქვეს, ბომბორა ხომ მოგლობაში გაიზარდა. რა ხდება? ქალაქის თავი კითხულობს მე ფანრის განცხადებას. პატივცემულო ქალაქის თავო, მე ქალაქის ფანრების ყოფილი გამნათებელი მოგახსენებთ, რომ მეტის მოთმენა აღარ შემიძლია, რადგან ქალაქის ქუჩებში ყოვლად გაუმართლებლად დაძრწის უზრდელი და ბინძური ბომბორა. იგი ხელს მისლის ქალაქის განათებაში, მიმტრევს ფანრებს. ამიტომაც ვტოვებ თქვენს ქალაქს. თქვენი ქალაქი დღეიდან იქნება ყველაზე ბნელი ქალაქი მთელ მსოფლიოში. ყველაზე ბნელი ქალაქი მთელ მსოფლიოში. შეხედეთ, თურმე ბომბორას არც ისე ცუდი გული ჰქონია.
გოგონა, შენ არ გეშინა ბომბორას? პირიქით ისინი ერთად მიდიან. ბომბორა გეტყობა გამოსწორდა. იხსნება ძალიან კარგი. შეგიძლიათ ითამაშოთ. როგორც ყველა ქალაქში, ჩვენს ქალაქშიაც დამთავრდა დღე და ისევ დაღამდა. მეფანრე თქვენ ალბათ გახსოვთ, თავისი განცხადების თანახმად დიდი ხანია ამ ქალაქიდან წავიდა. აბა წარმოიდგინეთ, რა მოხდება ისეთ ქალაქში, სადაც არც ერთი ფანარი არ ამთია. ამიტომაც ქალაქის თავი შეშფოთებული. რა არის ეს? ოჩაღ ბომბორა, ფანრების ანთება შეგძლეთ. მეფანრე დაბრუნებულა, გაუმარჯოს მეფანრეს. ყვიროდნენ ქალაქელები. სად არის მეფანრე? დამიძახეთ, მალდობა მინდა გადაუხადო. არა, ბომბორა მათო ფანრები. ბომბორა ზარმაცია, უსაქმურია, ბომბორა ვერ ანთებდა ფანრებს, ამბობდნენ ქალაქელები. არა, ბომბორა მათო ფანრები. ბომბორა, საწაფოდი ბომბორა არ გესმის? დაბრუნდი ბომბორა. ჩვენი ქალაქი არასოდეს არ ყოფილა ასე ლამაზი და მშვენიერი. ძალიან წუხვა რომ ცუდი აზრის ავიყავი ბომბორას.